ყველაზე რეიტინგული პოლიტიკური ლიდერი ბიძინა ივანიშვილი მინისტრებს შორის პირველი თია წულუკიანი ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტი პოლიტიკოსებისა და პარტიების რეიტინგს აქვეყნებს. მარტში ჩატარებული კვლევის მიხედვით ყველაზე ოპოზიციურ პარტიად ერთიანი ნაციონალური მოძრაობა სახელდება. ოპოზიციურ ლიდერებს შორის დავით ბაქრაძე ლიდერობს. გამოკითხულებთან ყველაზე ახლოს მდგომ პარტიების ჩამონათვალში კი კოალიცია ქართული ოცნება ნაციონალურ მოძრაობას 50% უსწრებს. კვლევაში შეფასებულია პარლამენტის საქმიანობა და მასშტაბური ამნისტიაც. რეიტინგები და პირველი რეაქციები ნუცა აბაშიძე მუშაობდა დღეს თემაზე. NDI-ის კვლევის შედეგები ცნობილია. 2013 წლის მონაცემებში ქართული ოცნება ლიდერობს. შეკითხვაზე რომელი საჯარო პირი მოგწონთ, კვლევის შედეგებში ტრადიციულად საქართველოს პატრიარქი ლიდერობს. გამოკითხულთა 75%-მა ხმა ბიძინა ივანიშვილს მისცა. რეიტინგის მესამე ადგილი პარლამენტის თავმჯდომარეს დავით უსუფაშვილს უჭირავს. ნაციონალური მოძრაობის ლიდერებიდან ყველაზე დიდი მოწონებით დავით ბაქრაძე სარგებლობს. ქვეყნის პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი გამოკითხულთა 25%-ს მოსწონს. კოალიცია ქართული ოცნება და პრემიერ-მინისტრი ივანიშვილი კვლავ დომინანტური მოთამაშეები არიან ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, რაც შეეხება დანარჩენ პოლიტიკურ ფიგურებს, თითქმის ყველას მოწონების მაჩვენებელმა დაიკლო წინა კვლევასთან შედარებით. მოსახლეობისათვის მნიშვნელოვანია ქვეყანაში ძლიერი ოპოზიციური პარტიის არსებობა და ძლიერ ოპოზიციად მოსახლეობა ნაციონალურ მოძრაობას მიიჩნევს. ნაციონალური მოძრაობის მაჩვენებელი არ შეცვლილა წინა კვლევასთან შედარებით, რომელიც იყო ნოემბერში. აღსანიშნავია, რომ 19 აპრილსაც აღინიშნა, რომ ნაციონალური მოძრაობა არის რებრენდინგის ეტაპზე და მანამდე სანამ ეს პროცესი არ დასრულდება, ალბათ ეს ციფრი უცვლელი დარჩება. შეკითხვაზე როგორ შეაფასებდით სხვადასხვა ინსტიტუტების პირველი პირების საქმიანობას? პასუხები ასე გადანაწილდა. საქართველოს პატრიარქი 89%, პრემიერ-მინისტრი 62%, პარლამენტის თავმჯდომარე 44%, ქვეყნის პირველი პირის საქმიანობას დადებითად გამოკითხულთა 16% აფასებს. თავარია რომ ქვეყანაში ეს მოლოდინები როგორია, თავარია რომ ოპოზიციური პარტია ჩვენა ვართ თავარი პარტია და ისიც კარგად ხედავს მოსახლეობა, რომ არა ეს ძლიერი ოპოზიცია საკმაოდ რთული იქნებოდა ის მოლოდინების გამართლება, იმიტომ რომ მაინც ოპოზიციას თავისი მნიშვნელოვანი როლი აქვს. დადასტურდა ჩვენი პოზიციის სისწორე 1 ოქტომბრის არჩევნების შედეგებით, ხო? ჩვენ მივიღეთ 59%. აი ამ 10%-იან 15%-მა ძალამ, ხოლო მათ მიიღეს ბევრად ნაკლები. ანუ თუ საუბრობთ ობიექტურ საზომ კრიტერიუმებზე, რა თქმა უნდა, იმ ძალადობრივი ფონის კვალობაზე, რა ძალადობრივი ფონიც ქვეყანაში არსებობდა და ის ძალადობდა ზოგადად განწყობაზეც, გამოხატვაზეც, არა, საზოგადოების განწყობაზე, კიდევ უფრო მნიშვნელოვანი კომპონენტი გამოხატვაზე, როგორ გამოხატავ ამას, რა თქმა უნდა, ვერ იქნებოდა ობიექტური. გამოკითხულთა 56% ქვეყანაში ყველაზე ძლიერ ოპოზიციურ პოლიტიკურ ძალად ნაციონალურ მოძრაობას მიიჩნევს, 6% ქართულ ოცნებას, ხოლო ლეიბორისტულ პარტიას ძლიერ ოპოზიციად გამოკითხულთა 2% ასახელებს. კვლევის შედეგებს უნდობლობას უცხადებს ლეიბორისტული პარტიის ლიდერი. მე ახლა ალბათ იძულებული გავხდები ვაცნობო ჩემს მეგობარს NDI-ის ამერიკული ინსტიტუტის პრეზიდენტ კენეთ მოლაკს იმის თაობაზე, რომ რაც შეიძლება დროზე მოაცილოს აქაურობას ბატონი ნავარო, რომელმაც რეიტინგული გამოკვლევები, მათ შორის პარტიების აქცია კორუფციის საგნად. ხოლო რომ საპარლამენტო არჩევნები იყოს, მონაწილეობას გამოკითხულთა 68% მიიღებდა. ვის ისურვებდა საზოგადოებას საქართველოს პრეზიდენტად? ამ შეკითხვაზე პასუხად 58% ქართული ოცნების კანდიდატს ასახელებს, ხოლო 8% ნაციონალური მოძრაობის. ნაციონალური მოძრაობა ნამდვილად გამოკვეთილად უსწრებს ყველა სხვა ოპოზიციურ ჯგუფს ოპოზიციურ ფლანგზე. ნაციონალური მოძრაობის შანსები იყოს ოპოზიციური ლიდერი საკმაოდ არის. მაშინ როცა ჩვენ ხელისუფლებაში ვიყავით, რა თქმა უნდა, ადამიანები ჩვენს პოლიტიკურ გუნდს უკავშირებდნენ პირველ რიგში იმ პრობლემების გადაწყვეტას, როგორც არის უმუშევრობა, ჯანდაცვა, სოციალური პრობლემები, ახალი სამუშაო ადგილების შექმნა, ეკონომიკის ზრდა. ხო, ახლა ბუნებრივია 5 თვის წინ აქვს ხალხს გაკეთებული არჩევანი ქართული ოცნების სასარგებლოდ, მაღალი მოლოდინები სწორედ უკავშირდება ქართულ ოცნებას. საზოგადოებრივი აზრის კვლევის შედეგები დღეს გახდა ცნობილი. დღესვე ლუის ნავარო ქუთაისში გაემგზავრა და შედეგები ქართული ოცნების წევრებს პირადად გააცნო.